იქნებოდა, მაგრამ როგორც ყოველთვის ისე უნდა მოგესალმოთ. მოგესალმებით. ეს არის ყველაზე ცეცხლოვანი გადაცემა ნახევრადშიშველი ინტერვიუ და მე მისი წამყვანი სალომე ვარ. ჩვენ ვიმყოფები Dreamland Oasis-ში, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მასპინძლობისთვის. ჩვენი დღევანდელი ეპიზოდის სპონსორია ენერგეტიკული სასმელი კაბისა, რომელიც გვამარაგებს ენერგეტიკული სასმელებით და ასევე ჩვენი უცვლელი სექსშოპი კიკუ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია ლუკა კვარაცხელია, ჰიპ-ჰოპ სამყაროსთვის კიდელი. გამარჯობა ქალბატონებო და ბატონებო. მე და კიკუ მოგესალმებით. როგორ ხარ? რა შვები? ვის დისავ? ვის ყვარობ და ასე შემდეგ. აუ, იმდეს ვდისავ და იმდენ ნაკლებს ყვარობ. არაფერი ვაფშე. სამი დღეა ბათუმში ვარ ჩამოსული, აი მოწამული ვარ, რავი. სამივე დღეა რა. მაგრამ შენს გამო ჩემა კუჭმა რეგულაცია გაატარა, რეგულირება დაიწყო და მოვედით აქ რა. ძალიან კაი, ძალიან. ანუ ეძებ, მსხვერპლი ჯერ არ არის. მსხვერპლი ჯერ არ არის. ჯერჯერობით არა. შტირის დამჭა. ძალიან მარტივად შემოიჭარე YouTube სივრცეში კოლაბორაციებით YouTuber-ებთან. და იცი რა მაინტერესებს, ეს სტრატეგია ხომ არ არის რაიმე, რომ ამ გზით გახდე პოპულარული შენივე საქმიანობით სხვადასხვა აუდიტორიისთვის. როგორი თემა იცი? ანუ პირველი, აი, სანაცნობო წრე არის რა. სანაცნობო წრე ხო არის რა? ცალკე რაღაც ინტერესის დონეც არის, ცალკე მეც მაგად მაინტერესებს, ცალკე რაღაცნაირად ყველა ერთმანეთს ვეხმარებით რა. მაგრამ რაღაც დონეზე სტრატეგიაცაა რა. რატო არა? რატო არა? რატო არა? როცა შეიძლება. აი, რატომ ჰიპ-ჰოპი? ჰიპ-ჰოპი? აი, რაღაცნაირად თავინავ ფიქრობდი, რომ აი თავისუფლება და აი ყველანაირად რომ შეგიძლია, ხო იცი, ემოციის გამოხატვა რა და ეს საზოგადოებრივი წესრიგი რო არის, ხო იცი, რა და ნორმა რა, რომ ხო ვერ გამოხატავ ყველანაირად რა, მაგალითად მინდა გინება. მაგალითად. აი, მაგალითად მინდა კამანდას დამომხო დიდის პროჭი. ანუ როგორი თემა ის არის, რაღაც ნორმის დონეზე, აი ვეხარ შეიძლება ვერ ან არ რა რაღაც, მაგრამ აი მარტო დედის პროჯექტზე არ არის მან საუბარი რა, ანუ რაღაცა სტრესული მომენტებიც რო არის, რაღაცნაირი აი ჰეპინის რო არის რა, აი მაგ დროს მინდა რომ მთლიანად გამოვხატო რა, მაგრამ ახლა აი ჩისტა ვაიბის თემაში მაქ რა, ძალიან მისწორდება, აი ძალიან. ადრე რაღაცა მიზანი მქონდა, ეხა მაქ იმენა აი გართობის მიზანი რა. აი რამდენი ხანი ამ სფეროში ხარ? 4-3 წელი მე მგონი. მე მგონი, ხო? 4-3 წელი. ჰა, 3 წელი და ნახევარი გაწელია. და ანუ გაამართლა ის იმენტები და ანუ ის რაც გინდოდა ამ ჰიპ-ჰოპის საშუალებით. კი, კი, გად. მე ხაი მანამდეც ვიყავი რაღაც დარწმუნებული, რომ ანუ როგორც ასე მატერიალურ დონეზე ვერაფერს ვერ ვშოვიდი საქართველოში ჰიპ-ჰოპინა რა. მაგრამ აი ის რომ აი ხალხი მხვდება რაღაც აი სიტყვაზე ვიღაცას აქ ჩართული ჩემი სიმღერა რა, ესე უცბან მანქანა გამივლის და ჩემი სიმღერა ბოლოხმაზე არის რა, ფოტოს იღებენ. აი ეგეთ რაღაცები ისე მისწორდება, რომ რავი, მთელი ცხოვრება მირჩევნია ჰიპ-ჰოპი ვაკეთო და ფული ვერ მიშოვო და აი ეგ იყოს და იყოს რა. აი ახლა მაინტერესებს, მე პირადად რეპერი ადამიანი წარმომიდგენია, როგორ იცი, აი ყოველთვის მყარად რომ დგას, მზადრო არის შემოტევებისთვის, ხო ხო ეგრეა. კიდე მაინტერესებს, აი სხვა კუთხით როგორი ხარ? აი გარდა ამისა რომ მყარად გახარ, ძლიერი ხარ, პროფესიიდან გამომდინარე, აი სხვა კუთხით, აი იქნებ რომანტიული ხარ, იქნებ ცოტა გულშველი ხარ. აი მაგ მხრივ როგორი ხარ? აი გულშველი და რომანტიკული ვარ, მარტო შეყვარებულთან. აა, შეყვარებული ყავს. კი, გვიყურებს და ძალიან უყვარხარ. და აი გულშველი ვარ, როგორ იცი? ანუ ეხა ატირება და ხტირილი და აი არ შემიძლია, მაგრამ ანუ ძალიან გზნობიარე ვარ რა. ნუ ეგ არის აი შეყვარებულთან და აი სამეგობრო წესთან და აი ყველასთან რა, მაგრამ აი უცხოებთან ძალიან ისეთი ვარ, ძალიან ცივი. ეჭვიანი? ეჭვიანი ვარ, როგორ იცი? ჩემ შეყვარებულ არმენდობი არ, შენ კი გენდობი, მაგრამ კლეს არმენდობი რა, ანუ ეგ თემაა. თორე ეჭვიანი და რაღაცა ეხა
არა, იმდენად არა. კიდე მაინტერესებს, როგორ იქნება ტრეკი? აი, შექმნის პროცესი, შენ წერ თუ არა ტექსტებს? ბიტი როგორ იქნება? აი, ჩაწერის მომენტი როგორია? კლიპებს როგორია? აი, ყველაფერი მაინტერესებს ზოგადად. აი, მომიყევი შენ ერთ ტრეკზე მუშაობის რაღაცა ისტორიას ავით რა. გადაობა გითხრა? ინდიგო იცი ჩემი ტრეკი? კი, როგორ არის? კაროჩე, ინდიგო. ინდიგო როგორ დავწერე გეტყვი რა. ერთი გოგო მომწონდა და რაღაც ძალიან ტექნოს და რაღაცას უსმენდა რა და აი კლუბერი იყო ძალიან რა ეხაც კლუბერი არის მე მგონი რა ძალიან კლუბური თემა არ არის მაგრამ აი კაროჩი გეტყვი ინსტრუმენტალი გავაკეთე სადღაც 15 წუთში ამ ჩემი ინსტრუმენტალი არის ტექსტი კიდე 15 წუთი დამჭიდა და აი ნახევარ საათიანი პროცესი იყო რა ხანახა შეიძლება 15 წუთიანი იყოს ხანახა შეიძლება ერთდღიანი იყოს და ტექსტის მომენტი როგორ არის აი ჩემი აზრით ვინც თავის თავს რეპერს ეძახის ყველა უნდა წეროს თავისი ტექსტი. აი ხორე რომ არ შეგიძლია ტექსტის წერა, მაგ შემთხვევაში რა უნდა? Ну ეგ ეგ უკვე როგორი თემა არის, იცი? ანუ ეგ უკვე არტისტული თემა არის, მუსიკოსი არის, შეიძლება ანუ აი მაგალითად ეხა ნახევარზე მეტი ეხა საქართველოს შეიძლება ვინც არის, ტექსტ თვითონ არწის რა, მაგრამ ანუ სიმღერები გამოდის და ან кай არის ყველაფერი რა. ანუ ეგ არის თვითონ რეპერის კრიტერიუმი რა, თორე როგორც მუსიკოსი როდესაც ხარ თავისუფლად შეგიძლია, ანუ სხვისი ტექსტი გამოიყენო, ან სხვისი ბიტი გამოიყენო, ყველაფერი რა აბსოლუტურად რა. მაგრამ აი რეპერზე ცოტა სხვა კრიტერიუმი არის, აი შენი უნდა იყოს ტექსტი უეჭველი. აი რამდენად ახლოს არის შენი დაწერილი ტექსტები რეალობასთან? აი როგორი რაღაცა არის, იცი? даже метафору донезе 100% ანაცვლობ რო ყველანაირად რეალობას იყოს ახკმული რა. იმიტომ რომ აი საქართველოა მაინც რა. აი რაღაცა სიტყვაზე ტექსტი მიწერია რა და სიტყვაზე რაღაცა ტექსში მაგ გამოყენებული რაღაცა აი მონაკვეთი, არა რაღაცა ჩემ თავს ვახასიათებ რა რაღაც ხრი რა. აი ეგეთი რო არ ვიყო სიტყვაზე რა, მე აი მაინც ყველა გაიგებს რა. და მიჩვენია ზემეთად რეალური ვიყო. მერა ისი რა შვიდასი კაცი მოვკალი და ეხა ეს წევარ და რაღაცა რა. არავინ არ მომიყვა ჯერ. აი კიდე მაინტერესებს დისის ვარიანტი, ანუ მე ცოტარიყოს შორს ვარ ჰიპ-ჰოპ სამყაროსგან, მაგრამ რაღაცები მაინც გამეგება. ხო. აი დისის შემთხვევაში როგორ ხდება მაგალითად? აი რამდენად არის რეალობასთან რა, აი ურთიერთობებში, პირად ურთიერთობებში მაინტერესებს. აი ის ტექსტში რაც არის ის ფრაზები, შემდეგ აი პირად ურთიერთობებში თუ გადმოდის რა, აი მე რა აი ჩხუბის სახით, კამათის სახით და ასე შემდეგ. როგორი თემა არის, იცი? თავიდანვე რა. დისის კულტურა, ანუ ჰიპ-ჰოპის ნაწილი არის დისი რა. და როგორც ჰიპ-ჰოპი არის კულტურა, იმ კულტურის წარმომადგენელი არის ეს დისი რა. და თავიდან აი სიტყვაზე ამერიკელები რა, ფერატკანიანები, ვინც დისავდნენ ერთმანეთს რა, ეხა ვინც იცის ჰიპ-ჰოპი და შენ ძალიან კარგად იცი ისტორია, რავი, იმდენი რეპერი შეეწირა მაგ ყველაფერსო, რავი, გადახოცეს ერთმანეთი ტიპებმა რა. ან საქართველოში ესეთი რაღაცა არის რა. დისი შესაძლებელია იყოს აი ძალიან ტონკი ოღონდ როგორ იცი? აი სახელი და გვარს არ ამბობს არავინ რა. აი ამერიკა. მე როგორ გავიგო? ეშა რომ მე გამტისა. ხო. მაგალითად, მე როგორ უნდა მივხვდე? ხო, რაღაცა სიტყვა უნდა თქვა, რაღაცა ისეთი უნდა გავაკეთო, რომ აი ხალხმა დაამუღამოს, რომ იცი რა, აი ესაკეთებს ამას რა და უეჭველი ამას დისავს რა. და ჩემამდე ხომ უნდა მოაღწიოს ამ ყველაფერს? ხო. და ჩემამდე თუ მოაღწევს ახლა ჩვენ თუ ერთმანეთს ვემტერებით, მე მაშინ შენ მსმენელი უნდა ვიყო რომ ამ ყველაფერმა ჩემ და მოაღწიოს. კი, კი, კი. ანუ ან იმის სცენელი უნდა იყოს, ან ჩემი სცენელი უნდა იყოს, ან ერთდროულად რა, მაგრამ ეხა დის ხანახან არის აი გაუგებრობის დონეზეც რა. არსებობს დისები, მეც მქონია ეგეთი თემა, რომ ჩისტა გაუგებრობის თემა ყოფილა. ყოფილა ჩისტა გადაჯიბის თემაც რა, რო გადაუჯვიათ გამიდისავს. მაგ მომენტშიც გამიდისავს, იმ მომენტშიც გამიდისავს, მაგრამ დისი, როგორც ასე არის ჩვეულებრივი სპორტი, ვინც მოიგებს ეგ არის უბრალოდ всё, გამარჯვებული, მეტი არაფერი რა. დანდობა არ არის. დანდობა? დანდობა არასდროს არ არის. აი მე მომიტეს ახლა ვინმეს გატისვა მაგალითად. აი ჩემზე თქოს მაგალითად, რომ აი გონიაო რა ვითამ თესლი გადაცემის, ვითამ თესლი წამყვანიაო. აი ხა შეიძლება რაღაც ამ ხაზზე რომ წავიდე, ვინმე რომ გავდისო. და ტექსტ დაგიწე, მან თუ გინდა ცენზურად არ დავარღვიოთ, რას გინდა იმაზე. თუ გინდა შენ თვითონ დაწერ ძალიან მარტივად რა მაგას რა. ვითომ თესლი გადაცემიზე, ვითომ თესლა წამყვანა. როგორი თემა არის, იცი? ესე თუ მიუყვებით რა, ნახევარი, აი ვითომ თესლი ხო, ბჭყალებში? თუ როგორ აკეთებენ? ესე აკეთებენ ხო? აი მაშინ ნახევარზე ის ვითომ თესლი გადაცემა ქონია.
მე ხო არ მაქვს პრეტენზია, რომ ყველაზე წესრიგი გადაცემა მაქვს ხო? ან ყველაზე წესრიგი. ანუ მე ვაკეთებ ჩემს საქმეს. ხო. ყველა თავის საქმე რო აკეთოს, ყოველთვის ყოველ როგორი მომენტი არის ალბათ, იცი? უყურე, შენ აკეთებ შენ საქმეს, რაც გისტორდება, იმას აკეთებ, მაგრამ ეხა დალშე შენ ამბობ ეგეთ რაღაცა სხვაზე? აა როდესაც პრეტენზია ქონია, იცი რა, აი აუ აი ეს მინა ეს აყლია. ეგეთ მე ყოველთვის იმის მომხრევა, რომ ყველა მის უნდა აკეთოს, რაც უხარია. ხო და ეხა დალშე ვისაცა პრობლემა წენოს თორები და ყველაფერი, რა ვიტო. ვაფშე არანაირი პრობლემა არ არის, რა. არანაირი, ეგრეა. აა რა საპირებ ახლოს მომავალში? უახლოეს მომავალში ვაპირებ უტოპიის დადებას, რომელიც მოგასმენინე სხვა შორის კლიპსაც გადავიღებთ ახლა რო ჩავალ თბილისში. ნუ სექტემბრის დასაწყისში იქნება უტოპია რა, რომელიც 8 თვე გაიწევა, მაგრამ უეჭველი დავდებთ, არ გატყუებთ. არც 2 კვირა, არც 3 კვირა მართლა იქნება სექტემბრის დასაწყისში. კაი, დაუბრუნდეთ ძისტრა მომენტ წანაგეთ. დავაი ბაზარია რა. სეირი მიყარს ცოტა. ბაზარია რა. ვინ გადის არ გინდა? ეხა? კი, სეირს მაყურებ. მე ვარ ესე ტიპი რა. მე მაინც ქუთაისელი ვარ რა. აჰა. და ეხა რაც არ უნდა იყოს და როგორც არ უნდა იყოს, ძალიან მაი ლაკონურობა მიყვარს რა. ვისაც რო არ გავრიტმა შეიძლება? შეიძლება, ყველაფერი შეიძლება. კაროჩე, ვისაც რა პრობლემა აქვს? ტრაკი ერღვევა და ტრაკიდან გადმოდის ყველაფერი, რაც შესაძლებელია ტრაკიდან გამოუვარდეს ადამიანს. დედის პოჭი შეიძლება დაემხოს. ან შეიძლება საიდანაც გამოვარდნენ, იქვე შეძვნენ რა. თორე დალშე სიყვარული ხალხო და ერთობა. Ну ეს ვისაც პრობლემა აქვს. პირველი ვისაც პრობლემა აქვს, ეგრე უნდა იყოს. კაი, სანამ გავაგრძელებთ და შემდეგ კითხვაზე გადავალ, მაინტერესებს როგორ მოგწანს ჩემი გადაცემა. მსახიობები ხო გავაშიშვლე? ნახევრად ოღონდ. ნახევარი საქართველოს გავაშიშვლე, ნახევრად, მე მგონი. ნახევრად, მსახიობები, მომღერლები, აგერ ჰიპ-ჰოპის წარმომადგენელიც. კარო, ჩემი გადაცემა ისეთ ხო ჩემიდის, აი 1 5 თვე გინდა კიდე რა, 6 თვე რა. კი. ეხლა ამდენ საბსკრაიბერი ყავს? აა 3 თვეში 7 ეპიზოდის დახმარებით 30000 გამოწერია. რა სიძახი. ზოგს იმენა 27000 გამოწერია, 30000 გამოწერია, 150 ვიდეოს მე ხო. თავი ის არის რომ ხალხს მოწონს. კი, კი, მე ძალიან მომწონს. კი, იმენა საკაიფო არის ძალიან, ვღადაობ რა. აი, თაი სიტუაციაც არის, თან ეხლა მეც რო ვარ რა. ა დაძაბული და რაღაც. კი, ძალიან კომფორტულობა პირიქით. რა და ეს ეხა ვაფშე სასმელი არის ამაში და რო დავთვრები ვაფშე ცუდად ვიქნები. აა ყველანაირი კომფორტი ჩემს სტუდენტებს. აა კაი, შემდეგი კითხვა მოდის. და და იმედი მაქვს რომ შენ შეყვარებულს არ ეწყინ. არა. მე მაინტერესებს. მე დასტოინის ყოველთვის. აა ესე იგი შენი აზრით რატომ მოწონხარ გოგოებს? მე აი და გეხმარება თუ არა ეს რეპი რო გოგოს თავი მოაწანა. კაროჩ, სანამ შეყვარებული მეყოლებოდა, ჩემი პასუხი იქნებოდა. ჩემი პასუხი იქნებოდა, რატო არ უნდა მოვეწონო გოგოებს, თქო. აა ხო, მაგრამ არა, ეხლა ეგრე იქნება, მაგრამ ანუ არ ვიციტო, ანუ როგორ ავარ, იცი? აი შეყვარებული რო არ მყავდა, ისე ძალიან მეკიდა ყველაფერი და ისე არ მაინტერესებდა არაფერი რა. ალბათ ზემეთა დაუკვირებელი ვარ რაღაც რაღაც საკითხებში და უფრო თავისუფალი ვარ ვიდრე სხვა ტიპები რა. და ისიც ანუ და რავი, მე ეს ხო გამოჩნდება. აი ასეთი ჰიპი, მე რავი რა, ძალიან თავისუფალი ვიყავი სულ, აი სულ. გოგოებს მოწანთ. თან მითმეტეს რო ვიცი, აი ქართულ გოგოებს მოწანთ ცოტა ეს. ხო ეხა აი. აი ხო, ჰიპსაც არ აქვს მშობ, ანუ ყველა ქვეყანაში ყველგან უნდა იყო თავისუფალი რა. ან თავისუფალი არ იყავი და დაძაბული იყავი, გოგო ეხა უყურე თავიდან, ეხა გოგოს რო ნახავ რა პირველ შეხვედრაზე რა, ისაც ცოტა დაძაბული არის, რაღაც არ გიცნობს, არ იცნობ, ანუ საიმში არ არის ვინახა რა, შენ კიდე დაძაბული რო ხარ, ის უფრო იძაბება რა და ვაფშე აღარ მოუნდება მე მეორე ჯერზე რა რო გნახოს რა. და რეპი კი, რეპი მეხმარება. რეპი უფრო რაში მეხმარება, იცი? აი მაგალითად ეხა მე რეპერი რო არ ვიყო რა და სიყვაზე რაღაც ზონეზე ცნობადი რო არ ვიყო რა, შესაძლებელი არის ანუ აი
მანამდე ეგეთ სიტუაციაში ყოფილიყავი რა პროსტა უფრო ნაკლებ გარემო. ერთი ნაბიჯი წინ ხარ რომ გიცნობენ და შეიძლება მათგანაც მოდის პირველი ნაბიჯები ხო ამ თემაში. ნუ იქე უკარება ხარ? უკარება? ეხა კი, ეხა ღმერთს ვიძა ვიმე მოვა, ფეხჩა ვარტყავ თავში პირდაპირ. აუ ძალიან ერთგული ხარ, ეგეც შევნიშნე უკვე. იმენა რავი. გოგო, ის თემა კი არ არის, რომ ყველაფერს დამაჭრიან, ერთგული რო არ ვიყო და რაღაცა. მან ჩემში ზი. არა, საერთოდ არ არის ეგ თემა. არავინ არაფერს არ დაგაჭრეს, არ დაგაზიანებს. კი ბატონო. არა, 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 ეგრე არ არის, მაგრამ. არა, ხო? მაგრამ ჩემი აზრით, ანუ ჩემგან მოდის რა. და სხვა შორის, ანუ როგორ არის, იცი? მანამდეც ახლა ურთიერთობები რაც მქონდა რა, მანამდეც ვიყავი ეგრე რაღაცა ისინი რა, სულ ეგრე ვიყავი რა, მაგრამ ახლა რაღაც უფრო კონცენტრირებული ვარ ყველაფერზე რა. ანუ ჩემი შეყვარებული და ვсё. ვсё, იმის იქით არავინ არ არის. და კაცებსაც აღარ მოგო. გოგოებო, დაივიწყეთ, ხელ ჩაიქნიეთ. შეგეძლოთ უსმინოთ უბრალოდ. და ინსტაგრამზე დაამაფოლოვეთ. კკკკ იდეო. უბრალოდ მსმენელის დონეზე. ხო, სტატუსი კონდეთ. დამკრაშეთ, მე არ დაკრაშავთ კიდი ხართ, მაგრამ თქვენ დამკრაშეთ. ძალიან კაი, ესე კი წინ დიდი გეგმებია, გაჩერებას არაპირებ. აა, რაღაცა, ეხა უფრო ხოძე ვარ. როგორც მე. გაჩერებას არ ვაპირებ არც ერთ შემთხვევაში. არ უნდა გავჩერდეთ არასდროს ვაფშე. შეიძლება მე ჩემოვიდე რაღაც სიმღერის კუთხით. კი. ძალიან დიდი სურვილი მაქვს. აი მე დაშენ თუ ის დავარელი ზედ რაც ჩავწერ ერთ-ერთი 8 თვის უკან, ეგ იქნება ძალიან მაგარი ხოდი რა. მაგრამ მაგ ზედმეტი ხალხი ამოიჭრება. აუცილებლად, ეგ პირველ რიგში. გაჯმეინებულია. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავი ჩემი სტუმარი. საინტერესო ადამიანი ხარ, მაგას ყოველთვის ვამბობდი. კიდევ ბევრ თემაზე შეგვეძლია ლაპარაკი, უბრალოდ აი ძირითადად ხალხს რაც აინტერესებდა, მე ვფიქრობ რომ გაიგო და კიდევ გაიგებს ეცდეცი მომავალში, რა თქმა უნდა. ყველაფერი იქნება. აა, მადლობა კიდევ ერთხელ Dreamland Oasis ჩვენი სტუმრობისთვის. ასევე მადლობა ენერგეტიკულ სასმელ კაბისას იმისთვის რომ გვასპონსორებს. ასევე კაბიზა რომ იყავს. გიყარს ხო? იაუ, აფრიადაო, ვიქსელს მომუკა პატარა. აი ვიცი რა ის აქვს. დიზაინი აქვს სალომეზე, მე ძალიან მომწონს. აი დიზაინის პონჩი, აი აქ ახლა რაც არ უნდა ეს ხას მაგარი მკიდია, იმენა დიზაინის პონჩი ვიყიდიდი, მაგრამ აი ხო იცი ხა, აი მაგალითად ხა თავიდან თუ შევდიოდი და იქსელს ვიყიდიდი რა, ხა ბუმ ბუმ ბუმს ავსვა. ბუმს მოუტა. მე ვიცი რა შენ თავი გიყვა. არა, გადაო, ჩემი თავი კუჭაწლავი ნაღვლის ბუშტ ყველაფერი მიყვარს აბსოლუტურად რაც. ხო, არა რა და აი კაბიზა, კაბიზა ძალიან მისწონდება. და ასევე ჩვენი გადაცემის ეპიზოდის სპონსორია კიკუ. ოკეი, მამი მაჩო. ოღონდ ჩვენი უცვლელი აპირებს დღეს ვერ მოხერხ და მაგრამ ბიჭებისთვის არის რამე? რა თქმა უნდა, ბიჭებისთვის არის თუ არის? ქართული მამაკაცებისთვის არის რამე? რა თქმა უნდა, ზუსტად მაგისთვის. ო, ოკეი. ათს გამომწერზე შემდეგი ნაბიჯი არის რა თქმა უნდა 50000. ვისაც არ გაქვთ გამოწერილი არხი უნდა გამოიწეროთ აუცილებლად რომ არ გამოგრჩეთ. შემდეგი ვიდეო ჩემი სიახლეები და ასე შემდეგ გამომიწერეთ ინსტაგრამზე, გამოიწერეთ კიდელი ინსტაგრამზე, გვადევნეთ თვალყური. 50000 გამომწერზე რა სიზა? აი რა სიზა 50000 გამომწერზე. 50000 სიმღერას დავდებ, კლიპს დავდებ. სიმღერას დადებ, კაი. 100000 რა სიზა? ხო იმახსოვრებს ხალხი, აი ხალხი იმახსოვრებს ყველაფერს რა. აი რამე სიგიჟე უნდა ქნა რა, აი რაღაც საოცრება. სიგიჟეს ხო ცოტა მოფიქრება, ხომ ჭირდება ეგრე არ არის. ხო, მაგრამ ხალხს უნდა დაპირდეტო. აი 50000-ზე კლიპს პირდაპირ. კლიპის შემდეგ 100000-ზე ვილაპარაკოთ. ო, აი. თუ ვაჭრობა, ვაჭრობა. ბაზარი არა, კაც ბაზარი არა, ბაზარი არა. მოკლედ, გამოიწერეთ ჩემი არხი, დალაიქეთ ეს ვიდეო და კომენტარებში დამეწერეთ ვინ გინდათ რომ იყოს შემდეგი სტუმარი და გავითვალისწინებ აუცილებლად თქვენს აზრს. მამალას შეხვედრამდე. მაკა.